Pekinის გამზირზე ავტობუსი არასრულ წლოვანს დაეჯახა. მოზარდი სავარაუდოდ გზაზე გადადიოდა, როგორც თვითმხედველები აცხადებენ, ზღოლი წესების დარღვევით არ მოძრაობდა. პირველად დათვალიერებით დაშავებულ სიცოცხლის შეუთავსებელი დაზიანებები არ აღენიშნებოდა. კონტაქტურ მდგომარეობაში მყოფი მოზარდი სასწრაფო დახმარების ბრიგადამ იაშვილის კლინიკაში გადაიყვანა. როგორც პალტრანიოს შინაგან საქმეთა სამინისტროში განუცხადეს, მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 273 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ანექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე დაზიანება გამოიწვია. ჩვეულებრივად მოძრაობდი, გავჩერდი გაჩერებაზე, აიტომ წვანე წამოვედი. დასეჩქა აპი სიჩქაიდან მოდიოდი, სულ ნელა მოდიოდი, ორი წყე ათი და უეცრად ბრახანი გავიგონე და ეგ იყო და ეგ არ ვიცი, რა ადგილზეც დამარტყა, ზუსტად ისიც არ იცი, შემეჯახა. თვითონ შემეჯახა, მოძრაობის დროს შემეჯახა თვითონ. მე პირადად არ დამირწყი, არც როიწყვია ლაბავი დაწყვეტა. კლინიკაში შემოსვლისას ჩატარდა ყველა საჭირო კვლევები. ბოლო მონაცემებით ვლინდება, რომ არის ქალას ერთ-ერთი ძვლის მოტეხილობა, რის საფუძველზეც განვითარდა პნევმოცეფალია. ამ ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. საჭიროებს სტაციონარულ მკურნალობას და რამოდენიმე დღის განმავლობაში დარჩება ჩვენთან ნეიროქირურგიულ დეპარტამენტში.